რა თუნდა სამი მოადგილე? ერთი არ ეყოფა. სად წაიღონ ფული არ იციან. აბა იმ მოადგილეებს გადღომა ხო უნდა. ჩვენ რა მერე? გინდა დაიყენო და გინდა გადმოიყენო, ჩვენ ვინ არას ვაკითხავთ, არავინ არაფერს არ ვაკითხავთ ჩვენ. ხალხზე არავინ არ ფიქრობს, არავინ არ წარსული მთავრობარი და არც ახალი და არც მომავალი არ იფიქრებს ჩვენს. არავინ არ იფიქრებს რომ ხალხზე არავინ, ყველა თავისაზე ფიქრობს. ხალხისთვის არავინ არ აზროვნავს, არა. არც არავინ ყოფილი, არც არავინ. თავანთი ჯიბეებისთვის აზროვნებს, ხალხისთვის არავინ არ აფიქრებს. რო ეფიქრათ ამოდენა, გუშინ რო ტელევიზორში რო უთხრი, ამოდენ ახალგაზრდობა რო ჩახოცეს ლამისა და დავალტყმებ. აბა რა ფიქრობენ ხალხის არ. მე მგონი ერთმა როგორ არ უნდა შეძლოს. ჩვეულებრივ. აქამდე თუ გადიოდა და გაქონდა ჩვენი რაიონი, ეხლაც გაიტანს. რა საჭიროა ერთიც გაწოდება, უბრალოდ ფულის ხარჯვა, მეტი არაფერი. ოთხიც რო დაიყენოთ კარგი იქნება. თვითონ შეჭამენ და ხალხი ფეხებზე იქიდებათ. ხო ეგრეა. იმას ფული უნდა. თქმა უნდა, უსამართლობაა, მაგრამ ამ ქვეყნიერებაში უსამართლობა ყოველთვის გვხვდება და ჩვენ ვერაფერს ვერ გავაწყობთ და პოლიტიკაშიც საერთოდ აღარ ვერევი, უკვე თავი ამეხადა ამდენი ლაპარაკითა და ფიქრითა და მირჩევნია სულ განზე ვიდგე. რა საჭიროა, რას აკეთებენ? რას აკეთებენ? ხალხს ფულს ართმევენ და ხალხი შიმშილის ზღვარზე არის და აქა მოადგილეები და ისინი გვინდა, არ გვინდა, არ არის საჭიროება.